სამეფო სამსახურში მყოფმა იტალიელმა მეზღვაურმა და მკვლევარმა ქრისტეფორე კოლუმა გაიარა და სახლი, სადაც ამერიკაში გამგზავრებამდე ცხოვრობდა. ტელდეს ჩადოთრების უბანი და ფრანცისკანელთა დასახლება, ტურისტების ფავორიტი ლას პალმასი და პლაჟის შორბურთის მსოფლიო ჩემპიონატი ესპანელ რამოსთან და ქართველ თია კორკუტაშვილთან ერთად, ის რაც სანახავი დარჩათ ატლანტიკური დღიურებიდან. ნახეთ კოლუმბის გზა. ეს კანარული არქიპელაგია, რომლის საჰაერო სივრცე სამჯერ გადავჭერით და დაახლოებით გავიმეორეთ ის გზა, რაც ესპანეთის სამეფო სამსახურში მყოფმა იტალიელმა მეზღვაურმა და მკვლევარმა კრისტოფორო კოლუმბომ გაიარა ამერიკაში გამგზავრებამდე. ლას-პალმასში ეს ტრიანას ისტორიული ნაწილია, სადაც სანტა-ანას მოედანზე ისე არ ჩავივლით, რომ კუნძულის სიმბოლოდ ქცეულ ძაღლების სკულპტურებს სპეციალურ ადგილებში არ შევეხოთ, რაც ადგილობრივების თქმით კეთილი იყოს თქვენი მობრძანება და კიდევ დაბრუნდით ნიშნავს. ჯენი, გადავწყვიტეთ ლას-პალმასის დათვალიერება სწორედ ამ სახლიდან, კუნძულის ყველაზე ტურისტული ადგილიდან დავიწყოთ. რატომ ეძახიან კოლუმბის სახლს? რეალურად ეს ქრისტეფორე კოლუმბის სახლი არ ყოფილა. სახელი იმიტომ შემორჩა, რომ სწორედ აქ ატარებდა დღეებს ისტორიულ მოგზაურობამდე. მაშინ ლას-პალმასი სულ რაღაც 14 წლის დაარსებული იყო მცირე მოსახლეობით. კოლუმბი კი, როგორც დედოფალ იზაბელ კასტილიელის მიერ ექსპედიციაში წარგზავნილი პირი, სწორედ აქ, ქალაქის გუბერნატორის სახლში ბანაკდებოდა ამერიკაში გამგზავრებამდე. წარმოგიდგენთ ამ სახლის მუდმივ ბინადრებს, რომლებიც მგონი კოლუმბზე უფრო პოპულარულები არიან. ტურისტების საყვარელი ჩიჩო და იაიცა წინაპრების ისტორიას აგრძელებენ. როდესაც კრისტობალი ამერიკის კონტინენტიდან პირველად დაბრუნებულა უკან, ეგზოტიკური ხილთან და მცენარეებთან ერთად სწორედ მაკაოს თუთიყუშები წამოუყვანია და აქ გუბერნატორის სახლში დაუტოვებია. მას შემდეგ ტრადიცია არ შეწყვეტილა. ეს ქვის კედლები მე-15 საუკუნის დიდებული აღმოჩენების მომსწრეა. 1492-93 წლების ამბებს კოლუმბის მკვლევარი ჯენიფერ გოდოი არტეფაქტებისა და სპეციალური მაკეტების დახმარებით გვიყვება, რომელიც ამ სახლში მრავლად მოიპოვება. ეს სახლის მთავარი ეზო იყო, სადაც უძველესი მე-15 საუკუნის ჭადგას. ამ ჭის მსგავსად, რასაც ხედავთ, თითქმის ყველაფერი შენარჩუნებულია. გადმოცემით სწორედ აქ, ამ ეზოში და აივნის ფლიგელში ატარებდა ძირითად დროს კოლუმბი, როდესაც კარტოგრაფების ნახაზებსა და საზღვაო ეკიპაჟის განახლების გეგმას ადგენდა. ეს ლა-ნინიას რეპროდუქცია, რომელიც ძველი ნახაზების მიხედვით აღადგინეს. ექსპედიციის სამი გემიდან, რომელიც ამერიკაში გაემგზავრა, სწორედ აქ, ლა-ნინიაზე იმყოფებოდა კოლუმბი და ამითვე დაბრუნებულა უკან. აქვეა მისი კაიუტის მაკეტიც, რომელშიც 1 თვე და 6 დღე დაჰყო. საწული საკმაოდ პატარა ჩანს, არა? კი, იმ დროს ხალხი ტანადაც საკმაოდ პატარა იყო, მაშინდელი პროპორციებით ქრისტეფორე კოლუმბიც. Dicen que no comía, nomás se le iba en puro llorar. კოლუმბის გზას რომ გავყვეთ, ტრიანასა და ვეგეტას შორის აღმოჩნდებით. ეს ქალაქის პირველი უბნებია და საუკუნეებს ითვლის. უძველესია და დღემდე აქტუალური ისტორიული ბაზარი, სადაც პირველივე რაც თვალშემოგხვდებათ, ეგზოტიკური ხილის ჭრელი დახლებია, ასევე ეგზოტიკური და ენამახვილი გამყიდველებით. გამარჯობა, მე ხოსე ვარ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ლას-პალმასის უძველეს ბაზარში. სპეციალური ფოკუსი თქვენი მაყურებლისთვის.
ეს კაქტუსის ყვავილია. ნახეთ, ვიღებ ჩემს დანას, ჭრი გარშემო მხოლოდ კანს. წრიულად ვაკეთებ ქუც და მერე სამი თითით ხსნი. ეს სავსეა ვიტამინებით. საუკეთესოა ღვიძლისთვის და სისხლის გასაწმენდად. ახლა ნახეთ, ჭამთ. საუკეთესოა, ტკინით გაჯერებული. შემომხედე, ენაზე დამაკვირდი. იმავე ბაზართან პოპულარულ კანარულ ჩიტებსა და ფრინველებსაც აღმოაჩენთ ოღონდ გალიაში. აქაური ყვითელა, ფუტფუთა და ტიპიური ქოჩორა მოთმინებით ელიან პატრონებს. კოლუმბის პანორამაში მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს მეთევზეების უძველეს დასახლებას, რომელსაც აქ ლა ისლეტას ეძახიან. ის ალტა მხოლოდ მეთევზეების მშვიდი დასახლება არ ყოფილა. აქ ისტორიის სისხლიანმა წლებმა ჩაიარა. მაგალითად, ამსახლების სარდაფებში ჩვენი ბებიები და ბაბუები ფრანკოს დიქტატურის დროს, ეგრეთ წოდებული რეჟიმის მოწინააღმდეგეებსა თუ წიწლებს მალავდნენ, რომლებსაც დასახვედრად დაძებდნენ ფრანკისტები. ყვავილებით სავსე პატიოების, შიდა ეზოების, თეთრი ასოტეას, სახურავის ტერასებისა თუ სხვა ტრადიციების შესახებ ლოპესების ოჯახი გვიყვება. ამუბანში დღემდე შემორჩა სამეზობლო ტრადიციები, რაც ყველაზე ტიპიურია ისელტაზე. შეკრებები სახურავის აივნებზე, ვახშმების გაზიარება ან ქუჩის ფიესტები. მაგალითად, როგორიცაა ყველაზე პოპულარული კარმენის დღესასწაული. ეს ჩვენი ცნობილი ღვთისმშობელი, რომელსაც კარმენის ყოველდღესასწაულზე გარეთ გავაბზანებთ ხოლმე. თქვენ გაგიკვირდათ მადონას ამხელა ქანდაკება რომ აღმოაჩინეთ სახლში. უნდა გითხრათ, რომ ამ ზონაში თითქმის ყველა მეორე ოჯახს უდგას ასეთი. რელიგიური ხატების თაყვანისცემა ჩვენთან დღემდე აქტუალურია. Me quitarán de quererte, llorona, pero de olvidarte nunca. ისტორიული მონუმენტების გადაღებისას ვაწყდებით ადგილებს, რომელთაც აბორიგენთა სახელები ქვია და ვიზუალურად მე-16-მე-16 საუკუნეების კოლონიალისტურ სტილს მოგაგონებთ, თუმცა არაბული კონკისტას ჰარმონია ესპანეთის მსგავსად აქაც იგრძნობა. ჭრელია როგორც ურბანიზაციის, ასევე ქალაქის ისტორიაც. გვეუბნება ადგილობრივი ისტორიკოსი აჩედეი ერამო და ტელდეს რაიონის შესახებ საინტერესო ფაქტებს გვიყვება. ესტელდეს ისტორიული გალავანია, რომელიც ეგრეთ წოდებულ ბოროტსა და კეთილს ერთმანეთისგან ყოფს. წინა საუკუნეებში სან ხუანის დასახლება, რომელიც ჩვენს უკანა, განთქმული იყო ჯადოქრობებით და შავი მაგიით, ხოლო ჩვენს მოპირდაპირედ სან ფრანცისკო ზუბანი მისი სიწმინდეებით. მსოფლიოში პოპულარული ფრთიანი ფრაზები თვალის ცემა, ავი თვალი, მუსლის ჩხირი და სხვა სწორედ აქედან გავრცელდა. სან-ფრანცისკოსთვის ჯვრებს სახასიათო და სიმბოლური დატვირთვა აქვს. დასახლებაში განთავსებული 14 ჯვარი ქრისტეს 14 გაჩერებას გამოსახავს ჯვარცმამდე, რაც თავის დროზე ფრანცისკანელმა ბერებმა განათავსეს აქ. 1931 წელს მეორე რესპუბლიკის დროს ისტორიაში პირველად ჯვრები ჩამოხსნეს და მხოლოდ 10 წლის შემდეგ დიქტატორი ფრანკოს რეჟიმის დროს აღადგინეს. სანაპირო ზოლს ლას პალმასის ახალგაზრდა ნაწილისკენ მივყავართ. ეს ტურისტების საყვარელი ადგილი და ყველაზე გრძელი პლაჟი ლას კანტერასია. პირველი სახასიათო დეტალი, რაც თვალში მომხვდა, ამ მთავარ საფეხმავლო ზონაში ქვეითის ნიშნებია. ასე ვთქვათ, განსაზღვრება იმის, თუ ვინ საით უნდა იაროს, ეს როგორ უნდა აღვიქვათ? კი, ზუსტად, ეს თვალშისაცემია. ამ სპეციალური ნიშნებითაა გამოყოფილი საით უნდა გაიარო, როგორ უნდა გაუხვიო, სანაპიროზე როგორ უნდა გახვიდე და ამოხვიდე. ძალიან მოწესრიგებულები არიან. უცნაურად ჩანს, თუმცა რეალურად დატვირთული ტურიზმის გამო საფეხმავლო ბილიკების განტვირთვას ეხმარება. სპორტულ აქტივობებს რაც შეეხება, თითქმის კანტერა სიმბოლოდა აქცეული პლაჟის ჩოგბურთი, რომლის ტურნირსაც ვემთხვევით და კანარელების სასახელო ჩემპიონს ანტონი რამოსსაც ვესაუბრებით. პლაჟის ტენისი კუნძულზე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და სახალხო სპორტია, რომელსაც აქ ყველა თამაშობს. კანტერას პლაჟმა კი ბევრი ჩემპიონი გამოზარდა. მეც აქ დავიწყე ბავშვობაში.
ჩემპიონატში პირველად იღებს მონაწილეობას ქართველი თეა კორკოტაშვილი, რომელიც კუნძულზე კატალონიიდან მის ჩოგბურთელ მეუღლესთან ერთად ჩამოვიდა. კანარიებზე მე პირველად შემეუღლეი რამდენიმე წელი უკვე დადის, აქაც ადგობაშიც იყო, მაგრამ მე ახლა დავიწყე როგორც ჩარშან და ეს წელი დაკარგულად ჩაითვალა, ვერ ვიმოგზავრეთ ვერსად და ნუ ეს ამ წელს გამოვიდა პირველი ტურნირი ჩვენთვის და ძალიან გვიხარია. აქეთ საქართველოს დროშა გვაქვს ორივეს და რუკა. აქეთ კატალონიის. ზაფხულსა და კოვიდ თავისუფლების ფანტაზიას ატლანტიკის ოკეანეში, მარგალიტებივით გაბნეულ კუნძულებზე ვდოვებთ და უკან ევროპულ რეალობაში ბრუნდებით. იმიმედით, რომ სულ მალე თქვენც გაივლით კოლუმბის გზას და კანარული ილუზიებით დატკბებით. მე იმედა დარსალია ვარ და ახალი კვირის გუნდის სახელით მადლობას გიხდით, რომ გვიყურებთ. შეხვდებით მომავალ